ქუთაისში ნიკიას ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. სამუშაოები თავდაპირველად გზის ერთ ნაწილზე მიმდინარეობს, რომლის სიგრძეც 2 კილომეტრზე მეტია. მეორე ნახევრის რეაბილიტაციას კი შემდეგ ეტაპზე განხორციელდება. დაიგება ორფენიანი ასფალტ-ბეტონის საფარი, სავალ ნაწილებს შორის გაკეთება შემზღუდავი გამყოფი ზოლი მარადმწვანე ბუჩქებით. ქუჩის ორივე მხარეს მოეწყობა ახალი ტროტუარები. პროექტი მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და მისი ღირებულება 7 მილიონ ლარია. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა ქალაქ ქუთაისში დაიწყო ქალაქის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ქუჩის რეაბილიტაცია. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ მიმდინარეობს მეორე მონაკვეთის მშენებლობას, რომელსაც განახორციელებს საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტი და ჩვენ ვთვლით, რომ პროექტის დასრულების შემდეგ ქალაქში მოსახლეობა შეეძლება კომფორტულად გადაადგილდეს. ნიკიას ქუჩა წარმოადგენს ქუთაისში ყველაზე დიდ ქუჩას. ხორციელდება სრული რეაბილიტაცია ქუჩის 7 მილიონი ლარია პროექტის ღირებულება.